ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ფული სენსიტიური თემაა. და როცა საქმე შენს ფულს, შენს დანაზოგს და შენს მომავალს ეხება, აუცილებლად უნდა დასვა კითხვა. კომპანია, ბანკი, რომელსაც ჩემს ფულს ვანდობ, ნამდვილად ჩემს ინტერესებს იცავს? ძირითადად ბიზნესები ასე არიან მოწყობილი. მათი მიზანია გაყიდონ რაც შეიძლება მეტი საკუთარი პროდუქტი, რაც შეიძლება მაღალ ფასად. ეს არის ჩვეულებრივი კომერციული მიდგომა. მაგრამ იცი, არსებობენ კომპანიები, ძირითადად საფინანსო სექტორში, რომლებსაც ამ მხრივ სრულიად სხვა მიდგომა აქვთ. გსმენია თუ არა ეგრეთ წოდებული ნდობითი ვალდებულების შესახებ? ნდობითი ვალდებულება. ეს ნიშნავს, რომ კომპანია ვალდებულია იმოქმედოს შენი საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით. ეს უბრალოდ ლამაზი სიტყვები არ არის. ეს არის ეთიკური და სამართლებრივი პასუხისმგებლობა, რომელიც დადგენილია როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივი კანონით და ეთიკით. ფორსაითი, როგორც ლიცენზირებული ფინანსური ინსტიტუტი, ზუსტად ამ ტიპის ორგანიზაციაა. ჩვენ შენ მიმართ გვაქვს ნდობითი ვალდებულება. ანუ ვართ ადამიანები, რომლებიც შენს მიზნებს ემსახურებიან და მოქმედებენ შენი საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შენთვის მუდმივად ვეძებთ საუკეთესო ფინანსურ და საინვესტიციო პროდუქტებს. ვეძებთ ყველგან და არა მხოლოდ უშუალოდ ჩვენი კომპანიის მიერ შექმნილ პროდუქტებში. ჩვენ, ფორსაითის გუნდი, მუდმივად ვაკვირდებით ადგილობრივ და საერთაშორისო ბაზრებს, რათა შეგირჩიოთ ის, რაც შენთვის რეალურად საუკეთესოა.